მოკლედ შემოძმებო ვიჯექი ჩემთვის სახლში კომპთან მუშაობდი მე ფიქრე შევიხედავ ჩვენ ჯგუფში თქო რა ხდება თქო შევიხედე და რას ხედავ ვინ ხან როინა ჩემი ძმა მის გარდა რო ჩემი ძმა და გაიკაცე კიდე მაგრა უბერავს ფუტბოლს და რა თქმა უნდა დავფახდი დიდი სიამოვნებით ხო და ეხლა გთავაზობთ ამ თამაშს წავიდა